Камаджо Пальбашево. Кагадаксе Агада. Принцессеби. Чем вокс чика челленджи. Чем у давача на там чика бинан рад шейлева упро диди да диди пирамида. Отхи Меоре убралось тетри. Да, да, месаме, а я с этой кавит. Конфета. Эсперади. Эсперади, хо. Ту бавагис. Кагит. Моди де джер эрти диди авашин. Хо. Ну схвада схванайри пираби деби гавак. Стоп, стоп, стоп. Джер, джер авашина ту классикури, чолеби. Ва, башо. Эля, вади гасио. Чуэн гавагетем. Чуэн гавагетем. Мере, рац минда ро гавагетем. Ану шо гавагетем. Моди, Анна, икеби, бевриа, шени, кетка, кетка, схвана или пирамида. А, чего говорит? А, это шейлево, Румдо. А, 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 Аба меоре пирамида. Ана, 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 шенчелия. Кача, ана, украс, ана, схода убил, там же пирамида. Ха, ана, да. Ава, шенчелия, пахля, чкали. Скажи, аги, да, аги, да, аги, да. Аги, да, Елене. Бери, эти гамбой, эти гамбой. Да, мере. Аба. Ахла, че, ваге, дам зум, куар пирамидас. Тиде, Джуэль сабай за чирой, у вас эти рога сами в сахле бит. А что ты говорил, ты смысл эти? Роми с колизеуми, ведь, хо? Миди, о, сва, сва перейти, о, сана, ше убили. Миди, на перейк. Вот эти ори ромакс. Маши, я сам вида, я раз это бит. Бой, маши, гавак, нина сам, киде. Игос, игос, арек, Медиа, как он делал?
ვედი. ო, რა დიდი ოპერატორი შეიძლება. ო. ვაიმე. აი, ნინო. საკეთე. კიდეი გიბლი. გერადი. აბა მიდი, მიდი, სტრაფ სტრაფად. კიდე ოპერატორს აჩქარებთ. ჩქარა რო. წავიდა ტრაქტორი. მეორე გახლა. და ახლა ყავაც იმდება მაგრამ იმიტომ რომ ისე არ გა. წავიდა. აი დავალოფო. მომორი ფოტკო. ოი. ატრიჩ. წავიდა შემდეგი სართული. და რამდენი სართული იყო? კამშკა დაითვლი. ანუ იყოს ბოლოს დავითვალოთ. ტრაქტორი? ო, ტრაქტორი? მიდი სახში ტრაქტორი. აი, ტრაქტორი. ფასადმე. ხე, ესე და. მე მგონი ნინო სიმაღლეს აცდა უკვე ჩვენი პირამიდა. ანა შეწევა. მერე აკო ვაფშე. და მოცელენ. და ჩაკეთე როგორ გადი? დიდი გოგა. მე მგონი უფრო წული უნდა გაგაჭერო. აგერ ნახე მე ორი. აგერ. აგერ. დიდია. ანა. ელენე აგო. ასიყურები. მუჯი ბიჭა ბურგერი. ო, გადაქია. ო. ისტორია. აი, ანას სიმაღლეა თითქმის. ცოტაც და. ცოტაც და ყურამია. აუ, იმ ერთი მაკ, ორი მაკია. აა, ესე რწყვა არის. კი, კი, ყველა გააკეთე. შო, გონშემ. აი, ის მაღლები არ უნდა გაგეკეთებიაკო. ის მაღლები მოაცილე, ერთი სიმაღლის გააკეთეთ ყველა და ისინი მერე ზემოთ შემოაწყვე. შო, კარაც დავხედ. არა, არა, ეს იყო. ეს შეგაჩი. ოშო, სიმაღლე. აკეთე შეასე სიმაღლე. შეგაჩი. უთამად ბაბა დაჭა დაჭა. ა გიჯი გიჯი. ნინო სამდეს. კიტი კიტი არ გვინდა. გაჭაკარებული. ნუ. და ამი არის გო. აუკვე ანას. აი. ვაჩკი. იურა. და. დე. ო. მე ვერ გავიგე რატო ჩამოცვივდა. არ ვიცი, მაგრამ აი ამ ხელა პირამიდა. ეს იყო რეკლამა ეპაუზა. ეი ლელა. მოდი ახლა ნელა გამოვიღოთ. სტოპ, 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 სტოპ. ჰუ, არ დაანგრიო. გინო. აბა ნოტიტო ნაგო. აშკა, აშკა. არა. ო! მოდი ახლა დავაგრიო. არა. ეს და. გამოვიღოთ, თითო გამოვიღოთ. აშკა, სამიად ლელა ეპაუზა იქნება. ნუ, რასაც ხვია უკვე არა. ჰუი. ნელი კადრი. ხო, ნელი. სტოპ. აკო იქნება. სტოპ. ნელი. აი, ბავშვი, ჩვენ უკვე მეორე პირამიდას ვაწყობთ, უფრო დიდ. აკო ესე ჩამოჯდა სკამზე. აა, გემრიელად. აკეთ ნინო.
Ну, бодишис мохтита, Нино, რა თქმა უნდა, მაგრამ თავიდან მოგვიწევს. Ава. Ай, вообще, оператორის გვეხმარება. Ак Нинуля дгас. Ак Аназис. Ак შენი пирамида дгас, რომელიც ახლა უნდა ვაშენოთ. Нахит, чахედით პრობლემას, ჩიგნით. У! Я налика გამოხვედე. Ана, შენი საქმეობა მიდის. Ана, უკვე გაუბრიანდა. აბა, ვაშენებთ და გვინგრევთ, ვაშენებთ და გვინგრევთ. ვერ გავიკეთ, დავაგრიოთ თუ ავაშენოთ. აჰა. ოუ, ესეთი ბუთი დადა. არა, არა, არასწორად ქენით. ჯერ უნდა გვექნა აი ესეთი. აი, ვაშენ მოჩერ ვაგზელებ ცოტა დაგვეშალა ხუკნიდან. აი, ვარ ირემ. მე მგონი წაიქცევა ხა ეს ყველაფერი. ნიდოგ ძალიან გძანები ცხეა. ჯერ გადავჭით. და დაგაყარე ახლა ტიპი. რამოდენიმე გაიქცა, რამოდენიმე არაფერი. უჯი. უჯი. აი ასე კარგი არის ბავშვი. და მე დაპატიო გამაშე. ასე გინდა შენც? კი. კაი. აუ